წარმოგიდგენთ პეჩენიის მუკბანგს ვაჩესთან და დაჩისთან. აბა რომელი უფრო გემრიელად ჭამს? დაჩი დაtechies ესე დაtechies. შენ უფრო გემრიელად ჭამ, ხო? შენ დაჭდები, ესე მიუჭდები ზამიკოს. აჰა. მოიცადე. აჰა. მოიცადე და ეს. აბა ეს მოიცადე. ეცე დე. აჰა. აჰა, ორივე დაჭექით ესე და აბა მინდის. შენ ეს ჭამო. მე არ მინდა დე. აბა ჭამე, ვაჩი შენ როგორ ჭამ? აბა მაჩვენედე დას. ნელა ისე ჩამოვარდები. აბა როგორ ჭამ მაჩვენე? მაი მე ვაჩი რა გემრიელად ჭამს. დაჩის ხო შანსი არა რომ გააჩერო? აღარ გინდა შენ ნანანანა? მომეცი მაშინ თუ არ გინდა, მომეცი. გინდა. აი ესე დაჯექი ვაჩესთან ერთად. აი ესე და შენც მიირთვი, აბა მიდი. და ესე დავდებ ვიდეოს, დავდო ესე? ვაჩესთან დაჩის მუკბანგი. დაჩის ვერ ვაჩერებო. დაჩის ვერ ვაჩელებო. კაიტე. არ გინდა? კაი, თუ არ გინდა, ნუ გინდა. ხოდე და. იემ შეყვარილა. მე რა გემრიელად ჭამს და სვამს მოკლედ. შენც გინდა? შენ ხო ისე არ ჩაივლის აბა რო ეხა ვაჩემ რაღაც აიღოს ხელში და დაჩი მათ მოინდომოს. ვაი მე რა გემრიელი ჭამაიცი დე. შენ სხვათა შორის ძალიან გემრიელად ჭამ კიდე კიტრს. გადაგიღო კიტრზეც როგორ მიირთმე? ტიტი დაჩი დაცადე ახლა, კარგი ვაჩესთე. ოჰ, როგორ ჩაუცუცკდა უკან. ოჰ. კარგი ამ ინტყელი. დაჩი. პაცინე ფიქავია და ლასრების. დაფსნასურ დაყარა ხო არა? აღარ გინდა? ვინც? შენ აღარ გინდა? გინდა. ვაი მე გემრიელად ჭამ. შენც გემრიელად ჭამ. კი, შენც გემრიელად ჭამ. მორჩი? დაჩის მოკლე ხო? დედა! ხო დედა? რა? კიდე გინდა? კი? შენ ხო მიირთვი უკვე? მინდა. თუ შეჭამს, აჰ დიდი შენ პატარა ამას. რა გონია შეჭამოს? მე მგონია.
შენ გონია რომ შეჭამს? დაიება უყოროს თუ შეჭამს. მე რეკოლეტ. ძალიან უყვარდა. კი, დედიკოსი ყვარდა. დაჩი. პეჩენია ხარა დაჩენიცი. კიდე გვაქ პეჩენიის პარკში ცოტა. კი, გვაქ. ჩი შეჭამე? დაჩი. მოგრიჯო. ოპო. მოგრიჯო. შეჭამ მამას კიდე კიდე მოგიტანო დაჩი. ეგ ფუფუა. რომდა შეჭამა? კარი ფერსი შენ ხარი? ბაშობა ხოლმე დეკ არი? როგორ? ზიზინებს. ჩიმარაშובה? ეგოლამ ბობდი პატალა ლოი ფალდან პატალა. შუმა. გლუხუნებს. ისე ამბობ. გლუხუნებს. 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 შენას ამბობი არა. შენის პარკი პეშიგინა. ნო არ შეიძლება მე ფუფუა ეს გადავა. უნდა ითამაშოს. გადავაქთებ არა დე პეშიგინა. ნახე. როგორი ტენის გაზიელებუნდა შემაშინა შემაშინა როგორ ძიყვინებს რა არის თავი გეკინა მოდი გოკოცო აი გეკინა თავი გეკინა მოდი გოკოცო დე ნელა. დაჩი ფუნა, აღარ მინდა მე. დენი აღარ მინდა. ნელა, დაჩი არ წახცი? აა დაჩი. აა ვაჩე დაჯდეს აქ და იმ პატარა სკამზე კიდე შენ დაჯდომა? ნო. მორჩიდე. შენი აზრით გემრიელი ჭამა იცი? კი. და როარ გიყვარს ჭამა საერთოდ? ისე. რა გიყვარს აბა საჭმელი უკოლასი ძალიან რა გიყვარს ხოლმე რა ჭამა? იმენ შეიძლება გითხარი პეჩენია. აი ყველაზე გემრიელად რა შეჭამ ხოლმე დე? კატკულიას. ო, კართოლია, კაფთოლიას ეძახი შემწორ კარტოფილს. და. კიდე რა გიყვარს დე აბა? კეკე. ვაი მე ხორც საერთოდ არ ჭამ. ვაჩე არ ჭამ საერთოდ ხორც. და. შენ რა გიყვარს ძალიან? რა გიყვარს ხოლმე? რა შეჭამ გემრიელად დე? ხალხო. ეს ხალკესავით გავს. ესეც ხალკესავით გავს. ესეც ხალკესავით გავს. ხო. თოლებით ხალკესავით გავს. არა. თავი გეტკინე კიდე, მოდი გაკოცო. კიდე გეტკინა, გაკოცო კიდე. აა, აკაც გეტკინა. აკაც. დალუსელები. აკეთკინა კიდე მოდი.
ამასაც ეთკინა? უიმე. ასვინა. კიდე გეთკინა დე? ვინ არის ეს? მე რა არის ეს? ასე შენ რა შეგოდე? ეს. ამას ვიყიდოთ ეს სტიკერები და გადავაკრავთ, რა ძალიან საშინელება ის არის. ამისი? ხო. როგორი სტიკერი გადავა? ესენი? ეს ამნაილები? ხო. ამის ნაილები. ხო. ეს მინდა აკრაკ. ვინ? ესა. ეს მინდა აკრაკ. ეს ესეთი იყიდა, მაგრამ ის მინდა აკრაკ. ეს? ხო. დაჯი. ჰმ. ლატო. ცეცილო და დომ ხაჟებზე ვათემიტო. ქოდი და მორჩი ჭამას. იდექი, ეს ყველა აღარ ვარ, გაგცირთა გივარ და გადავაგდოთ. აი ეს დადექი, აი ესე, დაჯდომა არის. პატარაცაკ. ხო. ნატოზე დაეხმედადი. თიანა ჩეჭამე? კი. ძალიან დიდი გაქვთ, გადმოაგდე, გადმოაგდე. გადმოაწკია. ანა დე. Это мог кто-то. А. Кай, видео бу-бу-бу-бу. Кай, минда бу-бу-бу-бу. Алиминда бу-бу-бу. Дачи, შენ ხო შენი შეჭამი, ეხა ვაჩეს რატო არტი? მოგიტან გინდა. გინდა კიდე? აქ დადოს. დე, ნახე მოიქცა, კოჩა ბაჩი. კაი ბიჭი ხარ, დე, რო გავყავდი. კოჩა, დაგასწრო ვაჩემ. ვაჩემ დაგასწრო. კიდე. კიდე მოგიტანო? კაი, დე. და ჩის მოკ, ესე მოკიდე, ხელი ვარ წაიქცეს, ესე იყოს, დე. მე მოგიტან, არ წაიქცეს, ნენა. არ წაიქცეს, კაი. Всё, მეტი აღარ. ხო კიდე? არა, მე საჭმელის დედიკო, თორედ მე საჭმელს ვეღარ შეჭა. აი, ხონ. ხონ კიდე მოგცემ, კიდე. ჰალკეს დავითითები ახლა. დადექი, დადექი, კი. აბა, მოდი, დედიკოსთან, დედიკოსთან, მოდი. ხოჭა დადგება. არ ადგება, ხო? ბატო, ჯიუტები რო ხართ ორივე, ხო? აბა, ბატო. ჯიუტი ხართ შენთან, დაჩი. დაჩი. შენ ახა ჯიუტი? დაჩი. La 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 la. ვისუბნება. მაგიტაზე წამოწო. La la. ჭამე, ჭამე, მიდი, მიდი. ამასე უბნება? ხო. ამასე უბნები და იმას კამერაზე, კამერას მეუბნებიო. ვაიმე. ძუკე უბნები? ხო. ნო, დედა. ნო, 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 ჭამე. ის არ წაჭდი, აქ დაჭექის კამიზე. მოდი, დედიკო. ვაჩე ხო სკამიზე დიდე, შენ წესი და არა, კა. ნო, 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 კა. და და და. ადექი, აბა ადექი. ადექი.
ეს იყო მოკლედ ვაჩეს და დაჩის მუკბანგი. კიდე მაქ. დაიმშვიდები აბა. აა სწორი სახე რა. ვაჩი. მე მაშინებ. ტელეთინი დაჩი. ვაჩენი დავადების დღეა დაჩი. დაჩის დავადების დღეა, რა ხოლმე? დაჩის დავადების დღე მარტოშია. ხო, როგორ არის დაჩი დავადები? მაშინ უნდა ისე უზმოყვა. დიდით ხო? ახლა ხონდა ისე უზმოყვა. აა, ახლა არის უკვე და ზოს დაღამდა უკვე და საღამოს არის ვახშამი. ვახშ, ხო, დილით ხო უკვე ისა უზმე. მერე შუა დღეს არის სადილი და საღამოს არის ვახშამი. ძელ უნდა შევწამოთ და მელი აღარ შევწამ. ხო, არა, ძალიან გვინდა შეიძლება ჭამ. საღამოს როგ ჭამ თქვი? ვახშამიდე. დილი საუზმე არის დილის. დილით რო საუზმოთ. შუა დღეს სადილი და საღამოს ვახშამი. ვახშამი ლალი. საჭმეს რო შეჭამ საღამოს? საღამოს ჭამას ქვია ვახშამიდე. დაჩი. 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 ეს ლალიო. ეს ლალიო დაჩი. ალა ეს ლალიო. ეს ლაფელი კაკათ. ეს ლალიო. კაკათ. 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 ეს ლალიო.